როცა ვსაუბრობ ახალ ტექნოლოგიებზე და მაგალითად მომყავს იგივე მარლენ სულომანიძის ოჯახობა და ქართული მედიცინის მაღალტექნოლოგიური მიღწევები. იმავდროულად მინდა Forbes კვირის დღევანდელ გადაცემაში რაღაცნაირად შევინარჩუნო ეს ხაზი და გაჩვენოთ რამდენიმე ბიზნესის მაგალითზე, რომელთაც არ აქვთ, ასე ვთქვათ, ტრადიციები მრავალწლოვანი საქმიანობისა საქართველოში, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, რომ შემოსავლებით არ ჩამოუვარდებიან ტრადიციულ თემებს და ტრადიციულ ბიზნესებს საქართველოში და მეტიც, აი ესე ქართული თხილის მაგალითზე დასტურდება, რომ გაცილებით მაღალშემოსავლიანი თემები არსებობს, მათ შორის ქართულ სოფლის მეურნეობაში. გუშინ BMG-ს და Forbes-ის საქმიან მაყურებელს ჰქონდა საშუალება გაეცნო კიდევ ერთი ძალზედ იმედის მომცემი მიმართულების, ლურჯი მოცვის მოშენების და წარმოების შესახებ, რომელიც ბაზარზე ფიქსირდება ახალი ბრენდის, Georgian Blues სახით. ლურჯი მოცვი, როგორც ჩვენი რესპონდენტებისგან მივიღეთ დასტური, არ არის ქართული ენდემური კულტურა, თუმცა ის მაგრად ვითარდება და ისეთ შემოსავლებსაც აგენერირებს და წერს, რომ Georgian Blues მესვეურებმა მიიღეს უპრეცედენტო გადაწყვეტილება და ლურჯი მოცვის მწარმოებლებს მთელი საქართველოს მასშტაბით სთავაზობენ ამ პროდუქტის ჩაბარებას, ეს კონკურენტული ფასით და მისაღები პირობებით, რომელიც ყოველკვირეულად შეიცვლება და იქნება საჯარო და განახლებადი. თემა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ საჭიროდ ჩათვალეს მაგალითად ჩვენი პროდიუსერების გუნდმა, რომ Forbes კვირაშიც უნდა გაჟღერდეს ეს გზავნილი, რომელიც დარწმუნებული ვარ ლურჯი მოცვის წარმოებელთა ინდუსტრიაში სასიამოვნო მეხის გავარდნასავით ფიქსირდება. მოდი მოусმინოთ რატი მორჩილაძეს და შოთა მარგალიტაძეს. უშუალოდ ამ აქტივის დამპლანტაციის შესყიდვა 2020 წელს განხორციელდა და ამაში დაიხარჯა 12 მილიონ ლარზე მეტი, ეს აუქციონზე მოხდა ამ აქტივების გაყიდვა და ჩვენმა კომპანიამ მოახერხა საბედნიეროდ მისი შესყიდვა. რაც შეეხება წლევანდელ ინვესტიციას, წელს განხორციელდა დაახლოებით 2 მილიონი ლარის ინვესტიცია, რაც მიემართა ძირითადად აი 4 ჰექტრის გაშენებისკენ და ასევე ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ, post-harvest ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ. ბიზნეს განვითარება უნდა იყოს დაფუძნებული პირველ რიგში მარკეტინგზე. მოთხოვნა რა პროდუქციაზეც გვაქვს, რა ტიპის პროდუქცია, რა სახის პროდუქცია, ამის და მიხედვით ვაკეთებთ უკვე კომპანიის განვითარებას და განვითარების გეგმის შედგენასაც. ჩვენ პირველ რიგში ვაკეთებთ პირველივე წლიდანვე მარკეტინგულ კვლევას, ბაზრების კვლევას, სხვადასხვა ქვეყნების სამიზნე ქვეყანათა ჯგუფის ბაზარს ვიკვლევდით. ეს იყო ძირითადად რუსეთის ბაზარი, ევროპის ბაზარი, გალფის ქვეყნების ბაზარი, ამ სამი მიმართულებით მუშაობდით აქტიურად და პირველ წელს ჩვენ გამოცდილება ნაკლები ჰქონდა მარკეტზე ესე აქტიურად შესვლის და ზუსტად სამიზნე ჯგუფებთან მუშაობის, ამიტომ პირველ წელს განვახორციელეთ მარკეტ, გაყიდვა განვახორციელეთ მებითუმეს მეშვეობით და იმით მოხდა ის საზღვარგარეთ საბოლოო კლიენტ ჩვენ არ ვიცნობდით პირველ წელს. მეორე წელს უკვე გაგვიჩნდა ამბიცია, რომ ჩვენ გავსულიყავით საბოლოო კლიენტთან ქონოდა ურთიერთობა, იმიტომ რომ ქსელი რომელიღაცა ყიდულობს პირდაპირ კონკრეტულ მოცულობას. კი ბატონო, და წელს მოხდა ეს, დარწმუნებით მინდა განვაცხადო, რომ ეს ხდება. პროცესში ვართ ახლა 2021-ში, ამ სეზონში ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის, რომ ზუსტად აი ამ რიტეილერებს, ამ სუპერმარკეტების ქსელებს პირდაპირ მივაწოდოთ ბრენდირებული, დაფასოებული პროდუქცია. ეს იქნება როგორც რუსეთში, ასევე ევროკავშირის ბაზარზე, ასევე გალფის ქვეყნებში და გვეამაყება, რომ იქ დახლებზე იდება Georgian Blues, ჩვენი ბრენდის პროდუქცია. და რაც შეეხება შემგროვებლობას, ესეც ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მთავარი კომპონენტია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი კომპანიის მასშტაბიდან, აი ამ მაღალი ხარისხიდან, აი ამ სრულფასოვანი post-harvest ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, გვაქვს საშუალება, რომ ვეურთიერთოთ და ვეპარტნიოროთ საკმაოდ მსხვილ შემწყიდველებს, საკმაოდ მსხვილებს და იმათ იმხელა მოთხოვნა აქვთ მოცულობებზე, რომ ხოლო ჩვენ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მის დაკმაყოფილება არ შეგვიძლია და ბუნებრივად წარმოიშვა ეს საჭიროება, რომ სხვებისგან ჩავიბარებ მოცვი, შევიძენ, კი, შევივსებ მოცულობას და ამ ჩემ პარტნიორს, ამ ჩემ კლიენტს დაუკმაყოფილებ იმ მოცულობის მოთხოვნას, რაც მას აქვს.